ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ასრულებს თელავსა და წალტუბოში გამწმენდი ნაგებობის მშენებლობას. ეს პროექტი დაფინანსებულია მსოფლიო ბანკის და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ. პროექტის ბიუჯეტი დაახლოებით 9 მილიონ დოლარის შეადგენს. საბოლოო ჯამში უკვე ფუნქციონალი დასრულებულია. შესაბამისად, გაერთიანებული წყლის კომპანიასთან ერთად ახლა ვიმყოფებით მონიტორინგზე. ქართული ჯგუფი, რომელმაც უნდა გასწიოს ოპერირება, ტრენინგებს დღესასრულებს და უკვე თელავს ექნება გამწმენდი ნაგებობა, რომელიც მიიღებს საკანალიზაციო დაერთება არსებულ საკანალიზაციო სისტემასთან და შესაბამისად უკვე ის გამოწვევები, რომელიც იყო დაკავშირებული ეკოლოგიასთან, რომელიც იყო იმ პრობლემატიკასთან, რაც თელავს წლები აწუხებს, მოგვარებული იქნება. ქალაქ თელავში დასრულდა წყალარინების გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა, რომელიც განახორციელა მუნიციპალური ფონდის ფონდმა. აღნიშნული გამწმენდი ნაგებობა ეხლა მიმდინარეობს მისი ტესტირება და მიმდინარეობს პროცედურები, რომ გადმოეცეს წყალმარაგების კომპანიას და ვფიქრობთ, რომ უახლოეს დღეებში უკვე დავიწყებთ აღნიშნული ობიექტით ოპერირებას.